მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით კვლავ ბაქსუდის მოედინა, სადაც გაიმართება ჰორიკა ჩემპიონატის დარჩენილი მეოთხე ფინალური შეხვედრები. ლონდონის შეხვედრაში ერთმანეთს დაუპირისპირდებიან ყარაბაღის და ლივერპულის გუნდები, გაგაცნობთ შემადგენლობებს. პარაგრაფი ლუკა ხარშილავა კარში პირველი ნომერი, ერეკლე ასათაშვილი 10 ნომერი, ლაშა გიორგი კენჭაშვილი 11 ნომერი, ზურაბ ქეიქიშვილი 14 ნომერი, დათა დათიაშვილი 7 ნომერი და ლუკა ხიზანიშვილი 9 ნომერი. რაც შეეხება ლიბა გრუპის შემადგენლობას, ნიკა ბაბაკიშვილი კარში პირველი ნომერი, აზა კორძაძე 29 ნომერი, გიორგი ჟვანია 4 ნომერი, ილია გორდაძე 23 ნომერი, ნიკა ზაქარიაძე 11 ნომერი და გიორგი ბეღვაძე 17 ნომერი. შეეხება გავლილი გზებს, საკმაოდ რთული უფრო გზა გაიარა ლიბო გრუპმა ამ ეტაპამდე მოსასწრებლად, ისინი სიკვდილის ჯგუფში იყვნენ დაწვრილებულ სიკვდილის ჯგუფში მოგეხსენებათ. მოახერხეს იყვნენ საკმაოდ ამეჯეროდ დაასრულო პარაგრაფს, რაც შეეხება მათ არ ქონიათ ერთი თავის ტკივილი როგორც ლიბო გრუპს, თუმცა ორივე გუნდი ამ ეტაპზე არის დამსახურებულა და ვნახოთ დღევანდელ შეხვედრაში რა შემოგთავაზებენ ისინი. პარაგრაფი დაიწყო როგორც ჩანს თამაშს. მისცემენ ურთიერთობის სავარაუდოდ კი ბატონო, ასეც საადათა დათიაშვილი და დაიწყო ჩვენი შეხვედრა. მოგესალმებით ამ ჯგუფში, ამ დაპირისპირებაში გამარჯვებული შეხვდება კოლოკოლას, რომელმაც თავის მხრივ ზღია ლიგის გუნდს ამერში 1-0 და ელოდება ორ გუნდს შორის გამარჯვებულს. საკმაოდ არის სასამართლო გართმა პირველივე ტურზე კარის მიმართულები და იგერიან ეკვიპის მეკარე ამ დათვამ. შემდეგ ასათაშვილი გრძელი გადაცემა არ გადის ბრეგვაძე შეიმაგრა ბურთი, გორდაძე, შემდეგ ასათაშვილი თამაშობს ძალიან კარგად პრესინგზე, კორძაძე ბურთით. ჟვანია, კორძაძე, შემდეგ ბაბაკიშვილი. დაამშვია თამაში ჯერჯერობით ლიბო გრუპმა, არ ჩქარებენ ისინი მეტოქის ნახევარზე გადასვლას, აი ახლა გადაცემა, რომელიც ნუგრა ჩაჭრა ბურთი. ნუგრა ჩაჭრა გორდაძე, მაგრამ მაინც მიიღო, შემდეგ დაიკარგა ბურთი და დათა დათიაშვილი გაექცა ამ მომენტში. გოლის ფარგლებს გარეთ ბურთი. ჟვანია გაათამაშა აუტი. კორძაძე ძალიან კარგად წამოიღო ბურთი კორძაძემ, შემდეგ გადაცემა ბრეკვაძეზე, მარჯვენა ფლანგზე ბრეკვაძე მარტოა. შეიძლება გორდაძეს დარტყმა აქედან, არა დაუტოვა ჟვანიას, დარტყმა კარის მიმართულებით და 1-0 ხდება ანგარიში. საოცარი გოლი გატანა მოახერხა ეხლა ამ მომენტში გიორგი ჟვანიამ. ძალიან ძლიერი გამოზომილი დარტყმა იგულხნია, რა თქმა უნდა მეკარეს ლიბო გრუპის თავდამსხმელები თელს. თუმცა საერთო ჯამში ძალიან ლამაზი და ძალიან ძლიერი დარტყმა გამოვიდა ჟვანიას, 1-0 დაწინაურდა უკვე საწყის წუთებზევე ლიბო გრუპი დაახლოებით მესამე წუთზე და აბა ნახოთ ახლა რაც წევს პარაგრაფი. კარგად თამაშობს დაცვაში ლუკა ქეზანიშვილი. თუმცა გადადის აუძე ბურთი და ზაქარიაძე შეიყვანს ბურთს თამაში აუტიდან კორძაძე. ძალიან დიდი ფსიქოლოგიური ყრაცობა მოიტოვა ამ წუთებისთვის ლიბო გრუპმა, ალბათ სიმშხაპის გადავლებას უფრო გავს ეს გოლი საწყის წუთებზევე შეხვედრის პირველ ტაიმში. გორდაძე ბურთით. ახალი ჩქარის რა თქმა უნდა ლიბო გრუპი ზაქარიაძე. გადაცემა, შემდეგ კარგი არის დაცვაში პარაგრაფ გასაფუძე თამაშობს, ცდილობდა თამაშს ბეკვაძე, მაგრამ არ გამოვიდა ისე თამაში, როგორც თამაშია მას ერთ მომენტში. ეგრეშვილი ბურთი გაიქცა პარაგრაფს. ბურთი მოენის ფარგლებს გარეთ და კვლავ აუტი ლიბო გრუპს. კორძაძე. ჟვანია წამოიღო ბურთი, დათიაშვილი შეეხა ბოლოს ბურთს, კი ბატონო, ეს არის აუტი. კორძაძე. ძალიან ცუდი მოქმედება კორძაძის, დათიაშვილი შეუძლია დარტყმა კარის მიმართულებით და ძელი. აი ესე ლამის დაისაჯა ლიბო გრუპი. შეცდომის შემდეგ ბეიქრიშვილი დარტყმა კარის მიმართულებით, ნიკერეს ბაბაკიშვილი კიდევ ერთი დარტყმა და კიდევ ერთი სეივი. მოუწია ჩართვა უკვე აქტიურად თამაში ნიკა ბაბაკიშვილს და იქ ერთი მოთამაშე არის დაშავებული. სამეცნიერო დახმარება სჭირდება კონშენს. გაუყინავენ ადგილს, რომელიც იტკინა ძალიან აქტიურად დაიწყო სხვათა შორის. პირველ ტაიმი ალცე უნდა აღვნიშნოთ, გოლიც მოვიხილეთ. და იმედია სულ აი ესე საინტერესო იქნება შეხვედრა და აღმოაჩინონ გუნდები გამეთი მომენტებით. და ჯერ დაახლოებით 5 წუთი გავიდა მხოლოდ. გვერდებს, როგორც ჩანს, წამოდგომას პარკების ერთი მოთამაშე. საკმაოდ სერიოზული არის დაზიანება, როგორც ჩანს. პერიკლეს ნათესავი უნდა იყოს ეს ადამიანი. და ვერ გავაგრძელებ სამ ეტაპზე, როგორც ჩანს, ყოჩლები გაყავს. გაყავთ იგივე მოთამაშეებს. ეგრე სამწუხაროა, იმედი არ იქნება არაფერი. საკმაოდ სერიოზული და გააგრძელებს თამაშს მთავარ შეხვედრაში. საკმაოდ ანაკესი იქნება ეს რაღაც მომენტ ვერ გააგრძელა თამაში. ვინაიდან გუნდს აქვს გასატანი მინიმუმ ერთი გოლი. ხურნამე განაახსნის თამაში როგორც ჩანს. კარგად მოხდა. კიდევ ჯერ ეგ სხვა მოთამაშეები თან ხდება ერთი თამაში. ასე ფეიქის მიგის. მაგობი გადაცემა დასმაკული ყველაზე კარგი არის ეს. ვიქესული კარგა ბურთი. წამოიღო კარგად ბურთზე, გადაცემა ზაქარიაძეზე, გათამაშება კარგი არის, მაგრამ შეხვდა ბურთს. ბოლო მომენტში გრძელი გადაცემა და ქეშულმა ვერ მიიღო ბურთი, გაიცა შემდეგ ზაქარიაძე კარგი მოძრაობა და პოპარს მართლობრივ გამოიყო ბარგას მოთამაშეებს ფეიქრიშვილი. დაიკარგა კვლავ ბურთი. ძალიან ცუდი ის არის ბარგასთვის, რომ არ მან სადარგო მოთამაშე და მათი მეორე მეკარე თემურაზ გოგიძე თამაშობს ასტაშვილის ნაცვლად. ზოგადად მან მოიგებია ახლა დარტყმილი ზაქარიაძის და აუ. გოგვაძე ბურთის. გადაცემა გოგაძე ძალიან ლამაზად ჩამოიღო ბურთი დატოვა თამაში კორძაძე შეიქმნა. კორძაძეს ბურთი. გოლის პარკების გარე და აუტი ფეიქრიშვილი. შეიყვანს ბურთს თამაში. გოგიძე გადაცემა. კარგა პოზიცია იყო გადაცემა. გადაცემა მოგეჩვენის, ახლა უკვე კარგი არის. გოგიძე. მოიგერია დარტყმილი. გორდაძე. გაგრძელება მონასხვა ზაქარიაძე გორდაძე. მაგრამ გოგიძე. ძალიან ცოტა ჩაერთო გოგიძე თამაშს, თუმცა ის მეკარეა და უნდა მის თამაშის ეს გარეთ. შესაბამისად და ლოგიკურად შერი იქნება ალბათ. ეს წინა ძალიან სიტუაცია დააღმის პარაკვეთი. რაღაცნაირად. ათიაშვილი. ოტან გადაცემა გოგიძეზე, ძალიან კარგი იყო ეს გადაცემა დარტყმა კარის მიმართულებით და მცირე მანძილი ხდება ბურთი კარს. ძალიან კარგი მომენტი შექმნა ეხლა დათიაშვილისა და გოგიძის დუეტმა. გოგიძემ ჩაერთო რაღაც თამაში. ყველაფერი დარტყმა მართლაც არასუსტია ეს დარტყმილი, რაც ის დარტყმა ჟვანიას მხრიდან რომელსაც მოგვიწია. ლამაზი გოლი აქვს. ზეცდა პარაგრაფი დარტყმა კარის მიმართულებით და ძელი არ გაუმართლა ბრეგვაძე სამომენტში. დარტყმის შემდეგ ბურთი ხვდება ძელს. დათიაშვილის მოძრაობა არ გადის. კორძაძე შემდეგ მოვიდა გადაცემა დაუბრუნდა ბურთი ბაბაკიშვილს, ბაბაკიშვილმა მოიგერია. მივიდა შლავამდე. დაკარგა ბურთი კვლავ პარაგრაფმა, ხო, რა თქმა უნდა, ცვლილების შემდეგ ვეღარ თამაშობს პარაგრაფიზე დაალაგებულ თამაშს, როგორცაც საქამ თამაშობდა. ნუ ყოველ შემთხვევაში დაუარესდა მათთვის სიტუაცია, ვინაიდან ფაქტობრივად უწევთ უთამაშე ერთ მოთამაშეს, რომ მათ გააწყონ ერთმანეთზე თამაში. რთული არის, რა თქმა უნდა, ასე გაუმკლავდე თითქმის როგორც ის ლიბო გრუპი. გოგიძე, გადაცემა ჩაჭრა დებგვაძე, ოძაძე მოდის ცენტრი და ქარიაძე, გადაცემა და 2-0 ხდება ანგარიში. ავტოგოლი. არავინ არის გატანილი გოლის ავტორი ლიბო გრუპის მხრიდან, ვინაიდან ჩაიჭრა ეს გადაცემა და ხიზანიშვილი ლუკა გახლავთ ადამიანი, რომელმაც საკუთარ კარში ჩაჭრა ბურთი. 2-0 მოიპოვა უფრო დიდი უპირატესობა ლიბო გრუპმა და ეს უკვე, რა თქმა უნდა, საგრძნობელია და დამაჯერებელი. გოგიძე გაიჭედა გადაცემის გაკეთებისას, ხარშილავა მოიგერია ბურთი, შემდეგ არ ბურთზე ვინ არის, ფეიქრიშვილი იბრძოდა, არ გამოვიდა. კარგა ბურთი. ქარიაძე მიიღო ბურთი კეტოვის ნახევარზე, გორდაძე, ბრეგვაძე, გადაცემა ზაქარიაძეზე, არ კარგი თამაშობს პარაგრაფი, შემდეგ მაინც ბრეგვაძე დარჩა ბურთი, ზაქარიაძე და ვერ დაარტყა ალბათ. გათიაშვილი მოდის შემდეგ შეტევაში, თამაშს ესე დარვა, მაგრამ ფეიქრიშვილი არის ბურთი და ეს მიწულებდა. ორძაძე კარგი არის, შემდეგ პარაგრაფი დარტყმა და რა კარგი არის ბაბაკიშვილი დაცვაში. კარში. სწორედ აუღო ხიზანიშვილის დარტყმა. შემდეგ ბურთი დარჩა მაინც მიგობი გოლს, როგორც ჩანს, ხიზანიშვილს შეეხო ამ დარტყმის შემდეგ ბურთი ზაქარიაძე. მარბი ძრავა, თუმცა არ იყო მხოლოდ გაცემა, კვლავ ის არის ბურთი მიიღო დარტყმა კარის მიმართულებით და რეზისტი. გოგიძე ბურთი. ძალიან მაღლა აშატოვი პრესინგ ლიბო გრუპი და გამოიღოს და ამ პრესინგმა შემდეგ გათიაშვილი ბურთზე მოიტანა გათიაშვილმა ბურთი წაიღო თავად ბურთი წინ გაექცა თამაში. წინ გაეგდო ბურთი. თუმცა კუთხური იქნება, როგორც ჩანს, ბოლოს გვანია შეეხო ბურთს. პრესინგზე თამაშს გადაცემა დაბალი არ გადის. როგორც ვახენზე ამ გადაცემას. კვადე აუტი. გოგიძე ბურთით. გორა მეპინძელს დარტყმა ძალიან სუსტი იყო. არ მოიგერა ლიბო გრუპს ერთმა მოთამაშემ ბურთი. ეს უკვე თამაში აუტი და აგაბუსი და თიაშვილმა სამალევ დაექმნა. ერთი. მაგზარი იყო მოთამაშე, რაც შეიქმნა რატომღაც. თამაშე ფეიქრიშვილი გაიგო წინ. ძალიან მუხტი და ზაქარიაძე კარგი მოძრაობა, შემდეგ ძალიან კარგი გადაცემა, გორდაძე, ბრეგვაძე, კარგი გათამაშება და ზაქარიაძე კარგი იყო ბოლოს. კარგად ნაკარი არ მისცა ზაქარიაძე ბურთამაშის საშუალება. ჯვანია კვლავ ზაქარიაძე. კარგი გადაცემა არის, მიადო უკვე. ლიბო გრუპმა პარაგრაფის საკუთარ ნახევარს. სარგებლობს იმ უპირატესობის, რომელიც აქვს პარაგრაფის შედარებით. ეს უკვე გამოტანია ბურთის გამომცხადებელი ბურთმა, როგორც ჩანს, გორდაძეს ზანიშვილი კარგად თამაშობს საბრძოლოში, მაგრამ შემდეგ არავინ არ არის. ბურთზე ხარშულო ზანიშვილი კავერიანის კარგა ბურთი აუ. ეს გადაცემა ოძაძე დააბრუნა უკან ბურთი, გორდაძე ვენის ცენტრში. ზაქარიაძე ვანია დარტყმა კარის მიმართულებით და იგერგებს ამ დარტყმას. ხარშილავა. ხიზანიშვილი. გოგიძე. ოცამა ხიზანიშვილზე შეიძლება დარტყმა კარის მიმართულებით და აიღო ბაბაკიშვილმა ეს დარტყმულიც. უქიშვილი. გაცემა გათიაშვილზე დარტყმა არის მიმართულებით და 2-1 ხდება ანგარიში. გაკვითა ერთი გოლი. მაინც პარაგრაფმა დათა დათიაშვილი გატანილი გოლის ავტორი და დაიძაბა სიტუაცია. ერთი გოლი არაფერს არ მისავს, რა თქმა უნდა. ფეხბურთში. კავრია გაიტანა ერთი გოლი პარაგრაფმა და მიიღოს მოტივაცია იგრძნოს. თამაში ამ გუნდმა. გორდაძე ბურთს. ზაქარიაძე, გორდაძე კვლავ მოდის ცენტრში. ჩარინდება ამ მინუტში თეიმურაზ გოგიძე. მოდის ცენტრიდან განაცხადნენ და დაათამაშებენ სტანდარტს მეგობრების მოთამაშეები ზაქარიაძე ბურთს. როგორ გვანიეს გაწმოთულები ჩემი რიკოშეტი და კუთხური. გორდაძე ახლა მოასწრო. დაუგორა ზვანიას კიდევ ერთი დაკმა არის ეს დარტყმული. რაგბი შეიყვანს ბურთს თამაშს. დაახლოებით მე-15 მიცურების შეხვედრის დაგეშული კარგი არის დარტყმა არის მიმართულებით და ბაბაკიშვილი ძალიან კარგი ბურთი მოიგერია კიდევ ერთი ბაბაკიშვილმა. დაბალი გადაცემა და ელოდებოდა ენჭაშვილი. უბრალოდ არ ელოდებოდა ვერ ითამაშა რიგისა, რომ გადაცემას ამავე ჭკვიანური იყო. არავინ მეთანყურებდა მას. ბოლოს გრძელი გადაცემა არ არის. ახლა უკვე დააგდო ტემპი და უმატა შესაბამის დაშვებას გადაცემის გაკეთებისას ვიბოგრუპმა. ფიზანიშვილი გრძელი გადაცემა მუსტაფა ფედევაზე ვიბოგრუპი ახლა როცა არის ზუსტი არის და გვადიზე არ გადის. გოგიძე დათიაშვილი დაკარგა ბურთი მოიცემს დათიაშვილმა ზაქარიაძე კარგი პასი და შემდეგ მეკარე თამაშობს გამოსვლა ძალიან კარგად აჯობა იმ მომენტში ბრეგვაძეს. ბიზანიშვილი ბურთი შეიმაგრა მაგრამ არის ყველა კლასი ბურთი შემდეგ დატოვა როგორც ეს მომენტში ფარგლები და ჯარიმა იყო როგორც ჩვენს პარაგრაფის დარჩება ბურთი. ბიზანიშვილი დაცემა დათიაშვილი, მაგრამ კარგად მოტრიალდა მარჯვენა ფლანგზე ბურთი დათიაშვილს, დარტყმა არაზუსტია პირდაპირ. გორდაძე საკუთარ ნახევარზე. ჟვანია დაცემა გორდაძე ცოტა საერთოდ მეტი გორძაძე კვლავ გორდაძე იმას რომ მიბუც ამოტანეს მოკლეს მოთამაშეები, მაგრამ დაკარგეს და არ გამოვიდათ. ძალიან პატარა სივრცეში როგორც გათამაშება. ფიზანიშვილი გოგიძე საკუთარ ნახევარზე კენჭოშვილი გოგიძე კენჭოშვილი გოგიძე გრძელი გადაცემა ძალიან კარგი იყო ჩანაფიქრი ძალიან კარგი გადაცემა გააკეთა კენჭოშვილზე. გოგიძე უმრავლ ვეღარ მოახერხა მეორე სართულზე. თამაში ლაშა გიორგი შეუცვალა ბურთს ტრაექტორია მცირედ, მაგრამ არ იყო საკანონმდებლო წასვლა კარში. კარგი თამაშობს დაცვაში. იგრძნო თამაში გოგიძემაც და ეხმარება საკუთარ გუნდს. ჟვანია ბურთით. გორდაძე არავინ არ მოთანყურებს გორდაძეს აქვს სივრცე გადაცემა და გაატარა ბურთი ბრეგვაძემ და კარგად იმოქმედა ამ მომენტში ფილავამ. ენჭოშვილი გრძელი გადაცემა უზე გორდაძე გრძელი გადაცემა შემდეგ ჟვანია ძალიან კარგი გათამაშება ზაქარიაძე და მარჯვენა ფეხის სტაცია არის მოძე. ვერ მოახერხა მარჯვენა ფეხით დარტყმა როგორც გვინახავს ეს მხრიდან არა სამწასებდა როგორც ჩანს გორდაძე მაგრამ ბურთი არ დატყენული გაცემა გააკეთა მასზე ზაქარიაძე. ზაქარიაძე პარაგრაფის მხრიდან ისე ექრაფილი ვერ ითამაშებს ამ ბურთზე. ძალიან ძლიერი და არაზუსტი იყო ეს გადაცემა. ბაბაკიშვილი დაუდო ბურთი ჟვანიას. ნელსვით წინ ჟვანია არის ჩამოდებული როგორც ასად პარაგრაფიც ყვება სხვა შორის ამ თამაში. ასხარობენ სიზე თამაშს აი ახლა გამოიყო პრესინგმა შედეგი შემდეგ ფეიქური ძალიან ფორს გზავნა. ძალიან არასწორად დაარტყა. ბურთი ლიბოხუთის არისკენ და კვლავ ჟვანი. გადაცემა ბრეგვაძეზე. შეუძლია ბრეგვაძე საკიდან დარტყმა არის მადლობი იგერი სამ დარტყმულ ზაქარიაძე. ძალიან კარგი მომენტი ქონდა ზაქარიაძეს და ძალიან სულად დაარტყა. ბურთი ააცივა პარაგრაფის კარს. ითრის, ვინც დარჩა ომთან ბრძოლის შემდეგ. ბურთი შემდეგ ძალიან ითქარა ოტის მოწოდებისას, აართვა ბურთი ძალიან უწმენდ სიტუაციაში ზაქარაძემ, ძალიან კარგი მოქმედება, შემდეგ ბურთი კარგი იყო დაცვაში გოგიძე და ეს ბოლოს მოხვდა გორდაძეს, უკვე რჩება პარაგრაფი. ბეიქრიშვილი, დათიაშვილი. მის ცენტრში ამოიტანა ბურთი კენჭოშვილი. კენჭოშვილთან დატოვა მუნიტნის ფარგლები ბურთმა. გორდაძე, ჟვანია, გორდაძე, ჟვანია, გორდაძე. წესები. და წინააღმდეგ მოუგონი და წარმოადგენს. გაითამაშა ბურთი იმოგრიმა, სავარაუდოდ დასრულდება ეს პირველი ტაიმი და ახლა თავისი ამ წუთებს რჩება ტაიმის დასრულებამდე. გორდაძე მაღალი გადაცემის შემდეგ ჟვანია და დაიყო თამაშის წესები განათების გაკეთებას გორდაძეზე ევროპის პარალიმპიის მოთამაშეებმა. ეს შაიბაში გორდაძესაც ობიექტივად. მოახერხა გორდაძემ წამოდგომა. არ აღმოჩნდა ესეც სერიოზული ესტუმრო, როგორც სათამაშო შემთხვევაში. სერგიო კოსოვი გააგრძელებს თამაშს ლიბა გრუპი. ბაბაკიშვილი განაახლებს თამაშს. გორდაძე ბურთით მიეცეში გადაცემა, კარგი არის ზაქარიაძე ამ მომენტში, ბრეგვაძე წაიღო ბურთი წინ და კიდევ ერთხელ დაერქვა თამაშის წესები. პარაგრაფის მხრიდან. ლოპეს როწით მიმდინარეობს. მაჩა ახლა არბიტრმა მოწოდეს. ბურთი ლიბო გრუპმა. ჟვანია, გორდაძე. იგი არის გორდაძე ამ მომენტში შეიმაგრა ბურთი. ლიბო გრუპმა გორდაძე, ზაქარიაძე, გორდაძე რა კარგად გაითამაშეს ბურთი ლიბო გრუპის მოთამაშეებმა და შემდეგ შეუშალა ხელი ლიბო გრუპს პარაგრაფის ერთმა მცველმა გოგიძე. მარტო კარის მიმართულებით ბეგვაძე უწყობდა მაგაზის წინასწარ. არ შევალა ბურთს. კენჭოშვილი. მაღალი გადაცემა არ გადის, ძალიან ცუდი გადაცემა და ლიბო გრუპი ბურთით. ზაქარიაძე მოდის ცენტრში, მარცხენა ფეხზე აქვს ბურთი, შეუძლია დარტყმა და იგერიებს ამ დარტყმის გარშილავა და შეიმაგრა ბურთი. ახლა უკვე პარაგრაფმა აქვს შანსი დარტყმა გარის მიმართულებით, კარგი არის. კარში ბაბაკიშვილი კიდევ ერთი დარტყმა და ნუ არ ვიცი ყველაფერს იღებს ეს ადამიანი. ორიგი ბურთი აუღო და დათიაშვილს შეეძლო ის გაფორმება, მაგრამ არ ჯობა ამ მომენტში ბაბაკიშვილმა. კუთხიდან მოწეს ბურთი პარაგრაფის მოთამაშეებმა, ჩაიჭრა და შემდეგ დასრულდა. პირველი ტაიმი 2-1 იგებს ამ შეხვედრას ლიბო გრუპი და ახლობით 5 წუთს შევისვენოთ და დაგიბრუნდებით მეორე ტაიმით. მაშინ გიბრუნდებით მეორე ტაიმით მეგობრებო თამაშიდან, სადაც ერთმანეთს შეხვედრია, სადაც ერთმანეთს უპირისპირდებიან პარაგრაფის და ლიბო გრუპის გუნდები. ვეტყვით აქვე და პირველ ტაიმის შემდეგ ანგარიში არის 1-2 ლიბო გრუპის სასარგებლოდ. როდის ისინი არიან ახლა შეტევაში, ჟვანია საკმაოდ აქტიურად დაიწყო მეორე ტაიმი, უტყავდა შორეული სროლით, როგორც მოახერხა პირველ ტაიმში მან პარაგრაფის კარის აღება. რა თქმა უნდა, მეთვალყურეობენ უფრო ყურადღებით ყოველ დარტყმას. არც გადაცემა გააკეთა სწორედ მან ამ მომენტში ვერ მოძებნა თავის თანაგუნდელი, დაიკარგა ბურთი და პარაგრაფი ბურთს ფეიქრიშვილი. შეიმაგრა ბურთი, გავიდა მოენის ფარგლებს გარეთ, როგორც ჩანს. კარგად განაახლებს თამაშს. ბაბაკიშვილი, ჟვანია. ნელი არის ნები. მეორე ტაიმშიც. აბაკიშვილი, გრძელი გადაცემა, აქ ზაქარიაძე მიიღო ბურთი, დაუტოვა პრეკვაცა არა. პრეკვაცა არ არის, ფუიძე არის, როგორც ჩანს მის ნაცვლად. შუბა ფუიძე შემოვიდა მოედანზე. ვერა მოაქვს ბურთი პარაგრაფს ფეიქრიშვილი. ონის ცენტრისკენ შეიწია, გადაცემა ხიძანიშვილზე, დათიაშვილი ცდილობდა დაებრუნებინა დათიაშვილს. ბურთი ხიძანიშვილს არ გამიდის აუტი შემდეგ პარაგრაფს გრძელი გადაცემა ხელზე ხდება ბურთი როგორც ჩანს. ზაქარიაძეს და სტანდარტი. გოგიძე. გადაცემა ჭიშვილზე, შემდეგ მაღალი გადაცემა თუ გავამერე კადრ თამაშობს დაცვაში შეიძლება ბურთი ზაქარიაძე ბურთი მარცხენა ფლანგიდან. მოტავა მის ფარგლები ბურთმა. როდან გაათამაშა ფორსი გრუპი. ორძაძე. ჟვანია. ორძაძე, ზაქარიაძე, კარგი გათამაშება, არავინ საჯარიმოს ჩქენა. მოს მათთვის პარაგრაფი. მისტერში მარტო არის ზათიაშვილი, მიიღო სწორედ მან ბურთი. მოგახტი გაგრძელებას მონახავს ზათიაშვილი, გაეჭედა, მან კარგი გათამაშება ზათიაშვილი 1-1-ზე დაუღო ბაბაკიშვილმა. კარგად გაითამაშა ბურთი ამ მომენტში პარაგრაფმა, მაგრამ ბაბაკიშვილი ძალიან კარგი არის. დღევანდელ შეხვედრაში და არა მარტო დღევანდელ შეხვედრაში, ზოგადად ყველა შეხვედრაში სწორედ ის თამაშობს ახლაც საჯარიმოდან გამოაქვს ბურთი. მცირე დაზიანება მიიღო პარაგრაფის სწორედ ამ მოთამაშემ, მედია სხვად 4 ადამიანით ადრე სულ მოედანზე პარაგრაფი. როგორც ჩანს, გრძელდება შეხვედრა. გოგიძე, დათიაშვილი. ათამაშა ნარო. სტალინი ბურთი პარაგრაფმა და შემდეგ შორის როგორც ჩანს. ზარბერისებული განცდა თამაში. მოიყარა ბურთი დათიაშვილმა, ძალიან კარგია მოატყო მეკარე ფეიქრიშვილი დარტყმა და 2-2 ხდება ანგარიში. ძალიან ცუდად ითამაშა იმ მომენტში. ჟვანიამ დაკარგა ბურთი, შემდეგ ძალიან კარგი იყო და დათიაშვილი ხედავთ განმეორებით. კარგად გაერკვა ამ სიტუაციაში დათიაშვილი, შემდეგ ძალიან კარგი გადაცემა ფეიქრიშვილს და 2-2 ხდება ანგარიში, გათანაბრდა. ყველაფერი იწყება თავიდან. კარს მიუხედავად ყავდა პარაგრაფს ერთ მოთამაშე, თუმცა მანამდე როდესაც თამაში წესები დაიწყო. ჟვანიას წინააღმდეგ. ნახულობს თამაში გრუპი. ეს ცოტა მოდუნდა თითქოს ლიგო გრუპი. უპირატესობის გამო რაც მოიტოვა ორ ბურთზე საუბარი. დააგდო თუმცა ცოტა მოდუნდა და ესე სწრაფად მივეხა პარაგრაფ ორი გოლის გატანა, ახლა ყველაფერი ეს გითხარით. ათანამდე დაიწყო თავიდან აქ ძალიან კარგი უმეტეს ფეხნა ჟვანია, თუმცა შემდეგ ვეღარ მოახერხა კარის გადაგზავნა. ექრიშვილი ბურთით მაგრამ გადაცემა თუმცა ბატონო მიიღო შინე გადააგდო, მაგრამ ბურთი დარჩა ლიგო გრუპს, კარგად ამ ბურთს უკვე თვაში პარაგრაფი მოგებრობა გოგიძე არ დაბურთი. რჩება პარაგრაფს. ხაზანიშვილი ის ცენტრში უჭერს დაავადებას კვლავ ფუნქციას მარცხენა ფლანგზე. არჩენა ბურთი, კარგი გადაცემა. გოძეძე ძალიან კარგი არის დაცვაში და გოძეძე მიესწრება. ვთქვათ, თითქოს ფსიქოლოგიური უპირატესობა აქვს. არა. ინტერესად მოვლენილი. პირდაპირ. ქარიძეს გაატყობ ეგრე შემაგული, თუმცა არასწორად შეიყვანა ერთი აუტიდან თამაში, მიანე მაგალითად მოწოდება არ შეიცნება. გორდაძე ბურთი მოხემა არ და ზაქარიაძე და ჯანია დაკმა კარის მიმართულებით და 3-2 ხდება ანგარიში და მეკარის მე შეიძლება დავადანაშაულოთ მეკარე, ალბათ მაინც მისი ბრალი არის. კი არა მივხვდა დაკმის მომენტში ჯოანიას, მაგრამ შეეძლო მაინც ალბათ უკეთესად ბურთზე თამაში. 3-2 ხდება ანგარიში და კვლავ წინ გადის ბიბო გრუპი. ოთიაშვილი აქვს მომენტი დარტყმა. კარგი არის ბაბაკიშვილი ამ მომენტში, ისევ დათიაშვილი ბრძოლობს მეტოქის საჯარიმოში, მაგრამ დაარგვა თამაში წესება. 3-2 და საინტერესოა ეხლა რას მოიფიქრეთ. არაგრაფულ გაცემა არ გადის. ჯოშუილი შემდეგ ძალიან გარტყდა ხო უკვე იბო გრუპით აიღო თამაში წესები. დათიაშვილიზე. გორდაძე სამშავე მომენტში. აღმოჩნდა კედელი ბაბაკიშვილმა რატმა კარის მიმართულებით რიკოშეტი ვარდები კი ბატონო კუთხის მიმართულებით პარაგან. გადაცემა დათიაშვილი მიიღო ბურთი დარტყმა და მაუცნაბ იყო ეს დარტყმა, თუმცა არა. კიდევ ერთი კუთხური როგორც ჩანს, იმჯერადაც იწყებოდა ხო? იბოგების ერთ-ერთი მოთამაშე. გადაცემა თოგზე ვერ უყავთ არის მაყურებელი. მაკაია. ზონია. გორძაძე. გორდაძე. გორდაძე. უკან მაკეალო გორდაძე, მაგრამ კარგად დაერქვა სიტუაციაში დათიაშვილი. ხარისათვის მის საშუალება მეტოქეს და როგორც ჩანს, არაგრაფ რჩება ბურთი. ძალიან ცუდი გადაცემა გოგიძესი და ზაქარიაძე ახლოს იყო ძალიან გოლი გატანის ნაიც და არ უმარტო. ზაქარიაძე ვიდრე წინ თამაშებში ძალიან ცუდი ამოტანა ბურთის გრუიძე დაცვა და 4-2 ხდება ანგარიში. ასე მიწაზე გაუშვებათ აერიდან დაარტყა გრუიძე, მას შემდეგ რაც შესვლა დაუშვა პარაგრაფმა და ძალიან ცუდად ამოიტანა მეკარემ ბურთი, კარგად მიიღო ბურთი გრუიძემ და 4-2. კვლავ ორბირთიანი უპირატესობა მოიპოვა პარაგრაფმა უკაცრავად იბოგებმა და ძალიან რთულ სიტუაციაში აღმოჩნდა პარაგრაფი. კვლავ უწევს კიდევრის როლში თამაში და კვლავ ჩამოდგება მეტოქეს ორი ბურთით. დეცამოდის ცენტრში. გასმულია ბოლოს ბატონ დათიაშვილის გადაღება. ბურთმა მოედანი. გორჯაძე ბაბაკიშვილი ჯვანია გამოცემა მაგრამ კიდევ სიტუაციაში ბაბაკიშვილი. მაგათ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რა თქმა უნდა აგებს ახლა პარაგრაფი რა თქმა უნდა განაკლისი ამ ასათაშვილის ასვლის შემდეგ, მაგრამ კვლავ იცავდა იმას ისე ხარჯზე. ჯვანია კარგი არის ამ მომენტში, შემდეგ გორდაძე დაუტოვა ბურთი ზაქარიაძემ დაარტყა კარის მიმართულებით და საჭიროა გარეთ შეიღო მოჩდები ხელით მეკარე ნუს, მაგრამ არ გააჩერა ამის გამო თამაში არბიტრმა მოიგერია საკუთარ ნახევრიდან ბურთი ფეხბურთელმა და ბაბაკიშვილმა გაატარა. ბურთი მოინსპარგებს გარეთ ჟვანია გორდაძე სმაპლატიდან ძელი გადაცემა ბურთს ვერ მიიღო ბურთი ამ მომენტში. ზაქარიაძე. გოგიძე ჭაშუ არ გადაცემა არ არის ბურთი ხოფილს. ნიკო დარჩენილი ფუიძე, მას შემდეგ ტექნოლოგია მეორე ტაიმში, მაგრამ ეს ერთ მომენტი. და დაამუშავებული შექმნა ხოლმე. დაიტანა საკუთარი გუნდის მეოთხე გოლი. გორდაძე მიხსენებს. ჟვანია გორდაძე მონახა ცნობაზე, მაგრამ ზანიშვილი რაღაც იმის გაკეთებას სურდა. მომენტში გორდაძე ცოტა მაგარი ჩაიჭრა, თუმცა მაინც აუტით ხდება ლიბოგრუპი ზაქარიაძე. გორდაძე გაიჭრა ბურთი, გიზანიშვილი კარგი იყო ამ მომენტში და ფეიქრიშვილი ვერ მიიღო ბურთი შემდეგ. ჯარმდა გორდაძე როგორც შეცი მომენტში გიზანიშვილზე, თუმცა ფეიქრიშვილს რომ მიიღო უკეთესი იქნებოდა მისცემდა არბიტრი უპირატესობის გამოყენების საშუალებას პარაგრაფს და შესაძლოა უფრო დიდი ხიფათი შეექმნა კიდეც ფეიქრიშვილს, მაგრამ მაგრამ შესაბამისად ნუ გადავიდა უკვე სტანდარტი არა გაქვთ. ამასობაში დაახლოებით 10 წუთი შეხვედრას დასრულებამდე და წუთებს არ აქვს იმისთვის, რომ გაიტანოს მინიმუმ 2 გოლი და მინიმუმ 1 კუნთხილამდე მიიყვანოს საქმე. მისული გრძელი გადაცემა კარგი. ასაკერონში ბაბაკიშვილი მოიგერია ბურთი. მოგიწა შემდეგ მათიაშვილი მონისცემითი. გაიჭედა უკანა კარზე გადაცემა ხარშილავა კარგად მიხსოვს დაცვაში ფულზე ზაქარიაძე მონისცემში გორდაძე ბურთით. კარგი არის პრესინგი. გოგიძე დამოიტოვა მოპოვა ბურთს საკუთარ გუნდს. ნაჯაფი გოგიძე. მათიაშვილი მოწმაფაგიდან ფინალს შემდეგ არის გადაცემა ბაბაკიშვილი მიასწრო ბურთს და უცანცე ხალი გადაცემა არავის ხარშლავა. უიღებს ბურთს გოგიძე, მაგრამ გადაცემა საჯარიმოშია ფეიქრიშვილს შეეძლო თამაში, მაგრამ ბაბაკიშვილი კვლავ შეუდარებელი არის საჯარიმოში. ფეიქრიშვილი. თამაში. მოთამაშეება, შემდეგ გადაცემა ფეიქრიშვილს არ გაიგე, კარგი არის. უფრო სტანი და უფრო პარაგრაფი. აღარ არის მათ შეტევით მწვავე. ალისენ როგორც აქ კარგი შანსი აქვს ზაქარიაძეს. ისევ ვერ ახერხებს გოლის გატანას აჯობა ამ მომენტში. პარაგრაფის მეკარემ ნუ არ უმართლებს რა თქმა უნდა დღეს ზაქარიაძეს. კარგი არის. ძალიან პარაგრაფი პრესინგზე ფეიქრიშვილი და აღარ მონაწილეობით არაზუსტია და ბაბაკიშვილი შეიყვანა ბურთი თამაში. გადაცემა ჟვანიის მაგრამ მიხვების გადაცემა როგორც ცენტრში აქვს ძალიან კარგი სივრცე გართიასთვის და ალბათ ადრე დაიწყო და კარგი ზაქარიაძე კარგი მოძრაობა ერთ-ერთზეა მეკარესთან დარტყმა კიდევ აუყო მეკარემ ზაქარიაძე მისდის კვლავ შემდეგ ბურთი გადაცემა გორდაძეზე აღარ არის შეტევაში მწვარი დაიკარგა საბოლოოდ ბურთი პარაგრაფი მოდის შეტევაში დათიაშვილი ფეიქრიშვილი დარტყმა დაუბლოკა ზარქმული კორძაძე. ახლა ბურთზე კვლავ პირველი არის ზაქარიაძე. აუძე გადაიცა საბოლოოდ ბურთი. ჟვანია სივრცე დარტყმა და 5-2 ხდება ანგარიში. კარგად გაერკვა ჟვანია ამ სიტუაციაში, ძალიან კარგად ითამაშა და გაიფორმა ჰეტრიკი დღევანდელ შეხვედრაში. ძალიან კარგად გაერკვა სიტუაცია, გოგიძე გადავიდა ზაქარიაძეზე, რომ აკეთებდა გადაცემაზე ძალიან ჭკვიანურად ითამაშა ამ მომენტში. ჟვანიამ 5-2 ხდება ანგარიში და თავარავად ეს იქნება ის, რასაც ეძახით სასრული დასაწყისი. სამბურთიანი უპირატესობა უკვე რა თქმა უნდა სოლიური უპირატესობა არის და ხული არის აღმოხდა ჟეგონის წინააღმდეგ როგორც არის მეგობრები. ალბათ ეგუება ამ ფაქტს, რაც პარაგრაფი. მას ძალიან როზი გადაცემა და უკვე მოდიμε რა თქმა უნდა მეთამაშეები დროს ემყურება ამასობაში. დაახლოებით 6 წუთი არის დარჩენილი. ყოფილა უნდა რაღაც თქმა უნდა 6 წუთში. ასვლა გოლება ფრუიძეს აქვს ძალიან კარგი შანსი. ეთობა მეკარე. უფრო ეგეთი ხო რომ 6 წუთში შემოუბრუნებიათ სიტუაცია, მაგრამ ვიცი ნახოთ მაინც ფუძე ყველაფერი ხდება ფრუიძეს აქვს შანსი დარტყმა. რა უღო მეკარემ ჯერჯერობით. რა თქმა უნდა. არ ჩანს, არ უჩანს სიკვდილი რა. პარაგრაფი შეიძლება არ მიყვეს ვინაიდან უფრო ხშირად შეტევაში მაინც მიგობრუკია. ქარიაძე დაკარგა ბურთი. ის ცენტრში, ხოლო პარაგრაფი 3-2-ზე არიან შეტევაში, გრძელი გადაცემა ფრუიძე ძალიან კარგი არის. ამ მომენტში დაკარგა პარაგრაფმა ბურთი ბრეგვაძე. დაკარგა მეგობრებმაც დაგიაშვილ ძელზია დარტყმა და სემა დარტყმა და არაზუსტი არის ეს დარტყმული. კენჭაშვილი უტყავდა კარის მიმართულებით და ალბათ ჯობდა მაინც დაერყვა თავად დათიაშვილს ამ მომენტში. ამ სპორტული კლუბის მოთამაშეებს, ამ საკმაოდ წარმატებულად. კარგი არის ზაქარიაძე, მოვიდის ცენტრში, გადაცემა ბრეგვაძეზე დარტყმა კიდევ აუღონატარე. ერთი ბურთი ლიბო გრუპს. მარიაძე მიიღო ბურთი. ერთასული უთაუყებების საკმაოდ ჭიდროდ, ფუძე დარტყმა კოშერი და აუტი. ზაქარიაძე მოიპოვა კვლავ ბურთი ლიბო გრუპმა ხელი თამაში. ჯარიმა საკმაოდ ახლოს. არაბების კართან საკმაოდ სტანდარტი. ფოკრას მოიპოვებს. კვლავ თუ არა მეექვსე გოლს. რაღაც აქვთ იყოს მომზადებული გრუპის მოთამაშეებს ბურთთან ბრეგვაძე, ქუიძე, ზაქარიაძე. აუგორო დარტყმა და მცირე მანძილი სდება ბურთი კარს. არ ვიცი, არ დასრულდა ეს განმართლებელი სერია ზაქარიაძისთვის, რომლის მიხედვით არ წერია სცენარში მისთვის და გოლის გატანა. კარგი იყო ამ მომენტი. ჯოანია შეეძლო უკვე გოგერის გაფორმა, მაგრამ რატომ არც მის ფაქტს არ არის ამ მომენტში. მაგრამ შეტევაში აქ კარგი არის ვინც ნუმერი დარტყმა გარის მიმართულებით. უფრო ფართოდ დარტყმა, სამონის ფართოდ გარეთ გადის. კიდევ რჩება. არაგრაფი კიდევ ერთი დარტყმა საკმაოდ ფართო იყო. საფი იყო, ძლიერი იყო დარტყმული, მაგრამ არ მოდის ის გარესკენ. გორდაძე ჯვან გორდაძე ძალიან კარგი კედელი, ფრუიძე შემდეგ ზაქარიაძე მერტი. გორდაძე, ზაქარიაძე, აქ ბრეკვაძეს. კარგი შანსი ჰქონდა ლიბო გრუპს გამოაქვს ბურთი პარაგრაფის მოთამაშეებს ფაქტობრივად სარელი კარიდან. გადაამლაშეს ეს მომენტი, თორე შეიძლება და მეექვსე გოლის გატანა. იქრიშვილი ამოაქვს ეს ვაივაგლახით ბურთი საკუთარი ნახევრიდან შეუძლია დარტყმა კარის მიმართულებით. არაზუსტია. ფოკუსი ხოლმე პარაგრაფის მოთამაშეებს, თუმცა არ არის ფოკუსი როგორც თვითონაც გამოხსნა თითქოს რომ არ შეხებია. ბურთი ბაბაკიშვილს. ზაქარიაძე კიდევ ერთი შანსი, კიდევ ერთი მომენტი გააცვლა ზაქარიაძე. ათამაშა ოთხ საერთოდ არავინ აღარ არის. პარაგრაფის მხრიდან, პარაგრაფის ნახევარზე, ნუ ალბათ ჯობია მალევე დასრულდეს მათთვის ეს თამაში. ზაქარიაძე აკეთებს ყველაფერს ლიბო გრუპ პარაგრაფის საჯარიმოში, რაც სურს. წუთი მიმდინარეობს შეხვედრის. და დაუტოვა ბურთი უბრალოდ მოწინააღმდეგეს შვანია. პარაგრაფის საკუთარ ნახევარზე ერამო ერთ პარაგრაფის მოთამაშეებს ივანია გოლძე. არ კარგი გოლზე გადაცემა კარგია ეს პარაგრაფის სამში ნომერი ამ მომენტში. კვლავ ჟვანია გოლზე გადაცემა არ გაატარა. გოლძემ უკან გორდაძეზე, შემდეგ ბაბაკიშვილი იგერიებს გოლს. მაკარინი. სროლა ბურთს ამტანებს პარაგრაფი და გაისმის არბიტრის სასვენი გასროლდა შეხვედრა დასვლა ანგარიშით 2-5. იმართვა საკმაოდ დამაჯერებლად ამ შეხვედრაში ლიბო გრუპმა. მიულოცოთ ლიბო გრუპს ნახევარფინალში გასვლა, ისინი დაუპირისპირდებიან კოკა-კოლას გუნდს. მოგეხსენებათ და კიდევ ერთი მეოთხეფინალური შეხვედრა გაიმართება ამ თამაშის შემდეგ დაახლოებით 15 წუთში. ვინდემი დაუპირისპირდება მარგო ჰოთელს. გიორგი ჟვანია რა თქმა უნდა მოხვედრის MVP, არგაც უსურმოცა არაობის წარმატება და ჩვენ კი დაგემშვიდობებით დაახლოებით 15 წუთში და მოგვლით მორიგი მატჩი.